მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და დღეს მე ვიღებ ასეთი სტილის ვიდეოს. პირველი ვიდეოა და რა იქნებოდა თუ არა გაცნობის ვიდეო და დღეს მე მოგიყვებით ვინ ვარ, რა ვარ და რას ვაპირებ ამ არხზე, ჩემს მიზნებს რა. ეს არხი შევქმნი იმის გამო, რომ ავიხდინო ბავშვობის ოცნება და გავხდე ნამდვილი იუთუბერი. მქონდა წინა არხი, რომლის სახელსაც არ ვიტყვი, შანსი არ არის. უბრალოდ ის არხი დავკარგე, 175 გამომწერზე ვიყავი, ის არხი დავკარგე. მაგრამ ეხლა რო დასერჩო, ჩვეულებრივი ნახვა მაგ არხს რა. და დავიწყე ის არხი. ამ არხზე მინდა რომ აი რას ქვია, ძალიან მაგრად მოვხოდო ეს არხი. და ეხლა მოგიყვებით თუ რატო არ დაიდო ამ ორი დღის განმავლობაში ვიდეო ჩემს არხზე რა. გუშინაც ვაპირებდი დადებას ვიდეოსი, მაგრამ რაღაც პატარ-პატარა პრობლემების გამო ვერ დაიდო რა. შტატივი გავტეხე, პეტლიჩკები გავტეხე, შემთხვევით ქარი იყო და გადავარდა. ხო და ასე რომ ვთქვათ, ახლა ვწერ ამ ვიდეოს სადღაც მეასე ჯერ. მეასე ჯერ არა, მაგრამ ერთი მეოცედ კი ვწერ. თან მოვიჭველი. რაც შეეხება ვინ ვარ, ანუ მე არ ვაპირებ რომ ჩემი პერსონაჟი შევქნა, რომ აი ანგელოზი გამოვჩნდე და რაღაცა რა. როგორც რეალურ ცხოვრებაში ვარ ბუნებრივი ადამიანი და ძმაკაცებთან და ხალხთან ვარ რეალური და ბუნებრივი, ასეთივე ვიქნები კამერის წინ რა. კამერის წინ რა და თქვენთან რა თქმა უნდა. არ ვაპირებ მართლა ჩემი პერსონაჟი შევქნა და ისეთი ვიყო, როგორც რეალობაში არ ვარ. ვაპირებ იმას, რომ როგორც რეალობაში ვარ, ისეთივე ვიყო YouTube-ზე. არ ვაპირებ, როგორც ვიღაცები ქრებიან ხოლმე YouTube-დან, ერთ ვიდეოს დადებენ და ქრებიან, ეგ არ ვაპირებ. არ ვაპირებ, რომ 10-20 წლის მერე დავდო ხოლმე ვიდეოები და რაღაცა, ეგეთ რაღაცებს არ ვაპირებ. ამ არხზე კვირაში ორი-სამი ვიდეო მაინც დაიდება. ლაივები კიდე გაიშვება 50 გამომწერიდან. ამ არხზე ვაპირებ გეიმინგ ვიდეოების დადებას, თამაშების დადებას, ჩელენჯები და ვლოგები და ასეთი სტილის ვიდეოები რა, სალაპარაკო ვიდეოები. ხო, კიდე მინდა ხაზი გავუსვა, რომ გათამაშებებიც იქნება და აი რაც თქვია, აჯაფსანდალი იქნება ამ არხზე რა, ვაფშე ყველანაირი ვიდეო იქნება. ხო და შეგახსენებთ, გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ზარის ღილაკი რა. ძალიან დიდი მოტივაცია მაქვს, რომ YouTube გავაგრძელო და YouTube-ზე ვიყო. აი მართლა ძალიან დიდი მოტივაცია მაქვს რა. თქვენი ერთი წამის საქმეა ზუსტად, უნდა გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. რომ მოტივაცია მომცეთ და სტიმული მომცეთ, რომ ეს YouTube ამ YouTube არხზე ვიდეოების დადება გავაგრძელო. აი ძალიან ბევრ რაღაცაზე მაქვს სალაპარაკო, რაზეც შემდეგ ვიდეოშიც ვისაუბრებ რა. შორტ ვიდეო რაც დავდე, მაგის მერე მინდოდა კიდე დამედო ვიდეოები, გუშინაც და გუშინწინაც, მაგრამ ვერ მოვახერხე. არ მეცალა. თან პლუს შტატივი გავტეხე და პეტლიჩკაც გავაფუჭე. ხო და კიდე რაც მთავარია. ხო, რაც მთავარია. თემუს ამანათის გავყუთვებიც ანბოქსინგიც იქნება. ეგ პირველ რიგში. თემუდან გამოვიწერე პეტლიჩკა. ჩამომივიდა. ოღონდ ანუ თემუდან ზოგადად რაღაცას თუ გამოწერ, თემუდან უნდა გამოწერო, რავი, აი რა უნდა გამოწერო, სამაჯური და მასეთი რაღაცები რა. თემუდან გამოწერე პეტლიჩკა და შტატივი. შტატივი არის მართლა აი ძალიან მაგარი. ანუ ხელში რო დაიჭირო თვითონ შტატივი, კამერა რო დადო არ ყირაობს. ანუ მე მინდა სწორედ დგას სტაბილურად. პლუს მაგას ხელში დასაჭერად კაია. პეტლიჩკას რაც შეეხება, ანუ მართლა კაი ხმა ქონდა. ქარს და ყველაფერს, რაც ქვია, აი აღჩობდა ქარის ხმას. იქ თუ მანქანები დადიოდნენ რაღაცა, აღჩობდა ისე, ანუ ისე მეტად აღარ ისმოდა ხმა. და გუშინ წინ შორტ ვიდეო გადავიღე, მოვრჩი დავამონტაჟე, დავდე და გავაფუჭე. შემთხვევით გავაფუჭე.. მაგრამ შორტ ვიდეოში მაგიტო არ მაქვს მიკროფონი და მაგიტო ისმის ჩემი ხმა უფრო ნაკლებად და ქარის ხმა უმეტესად, რომ შტატივი გამიფუჭდა, შტატივი გამიფუჭდა რა, შტატივი რაღაა და მიკროფონი გამიფუჭდა. როგორც გითხარით, ამ არხიდან გაქრობას არ ვაპირებ არასდროს, აი ძალიან დიდი მოტივაცია მაქვს. ჩემი ბავშვობის ოცნება არის, რომ გავხდე იუთუბერი, რომლის ახდენასაც ეხა ვაპირებ. ამისთვის თხოვნა მაქვს, რომ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. ლაივებს რაც შეეხება, უმეტეს ნაწილად TikTok-ზე ვუშვებ ხოლმე, YouTube-ზე არ ვუშვებ ლაივებს, გარკვეული მიზეზების გამო. YouTube-ზე ლაივების გაშვება დაიწყება 50 გამომწერიდან, ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ TikTok-ი მირჩენია YouTube-ს რა, ეგ გამორიცხულია. უბრალოდ TikTok-ზე სხვა რაღაც მიზეზების გამო ვუშვებ ლაივებს და YouTube-ზე იმიტომ არ ვუშვებ, რომ ჯერ მე ვფიქრობ საჭირო არ არის. 50 გამომწერზე როგორც კი ავალთ, დაიწყება ლაივები რა. კვირაში თუ დაიდება ეხა სამი ვიდეო, გახდება ეს კვირაში სამი ვიდეო დაიდება და ერთი ლაივი იქნება, ან ორი. არ ვიცი. ნუ ყოველ შემთხვევაში ხშირად დაიდება ვიდეოები და ლაივებიც ხშირად იქნება ხოლმე რა. შეიძლება კვირაში ერთხელ ან ორჯერ იყოს, მაგრამ იქნება რა. რაღაც 10 წუთიანები და ისინი არ იქნება ლაივები. ვიდეოებიც ასე რომ ვთქვათ. ესეთი სალაპარაკო ვიდეოები შეიძლება 20 წუთიანი, 20 წუთიანი აღარ და 10 წუთიანი და 5 წუთიანი გამოვიდეს, მაგრამ თამაშების ვიდეოები, ვლოგები და ისინი არ იქნება 15 წუთიანი იქნება, აი ყველაზე მინიმუმ რა. ეგეც დაჭრა მოჭრით და გადაჭრით თუ იქნება ჩამოვა მაგდენზე, თორე ისე არა. რაც მინდა ვთქვა, რომ ეგ არის ეხა ბოლოს ვიდეოში, რომ გამოიწეროთ არხი, თხონა, მართლა ძალიან გთხოვთ, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ეს არის ჩემთვის მართლა ძალიან დიდი სტიმული რა. თქვენთვის ერთი წამი საქმეა თქვენთვის და ჩემთვის კიდე ძალიან დიდი მოტივაციაა რა. შორტ ვიდეო რო დავდე, მაგის მერე გავიდა ორი დღე და მაგ შორტ ვიდეოს აქვს 20 ნახვა, რომელიც ჩემი აზრით ერთ გამომწერიანი არხისთვის არის ძალიან მაგარი რა. ხო, მაქვს მეორე არხიც, ოღონდ იმ არხის სახელს რა თქმა უნდა არ ვიტყვი. ამერიკულ ვერსიაზე მყავ გადაყვანილი. და ის არხი იმ არხზე აღარაფერს აღარ ვდებ, იმიტომ რომ აი როგორ გითხრათ, აღარ მაინტერესებს ეს არხი. და მინდა რომ სულ ქართული რეგიონის არხზე გადმოვერთო მთელი შემართებით და მთელი ხუთით. იმიტომ რომ ანუ ადრე ის YouTube-ს დავიწყებდი, დავანებებდი თავს, დავიწყებდი, დავანებებდი. ერთი, რავი, 10 წლის ვიყავი პირველად რომ ვიდეო დავდე რა. ეგე რაღაც 10-11 წლის ვიყავი პირველად ვიდეო რო დავდე YouTube-ზე. ხო და მერე ის არხი შევქმნი, რომელიც ეხა დამეკარგა 175 გამომწერიანი და მანდაც ეგე ვიყავი, დავანებებდი თავს, დავიწყებდი, დავანებებდი, დავიწყებდი, რომ აი დავუბრუნდი მეთქი რაღაცა, გავიდოდა 4 თვე ვიდეოს არ დავდებდი, მერე დავიწყებდი ისე. და საბოლოო ჯამში დავკარგე ეგ აკაუნთი. ეგ YouTube არხი დაიკარგა. რაზეც მართლა აი ძალიან გული დამწყდა რა, იმიტომ რომ ეგ ჩენელი აი მართლა ძალიან მიყვარდა რა. იმედია დავიბრუნებ მაგ არხს და იმ არხზეც იხილავთ თუ დავიბრუნე ის არხი, ანუ ვერ შეგპირდებით, მაგრამ თუ დავიბრუნე ის არხი, იმ არხზეც იხილავთ ძალიან ბევრ ვიდეოს რა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს არხი მოკვდება. ეს არხი იქნება ყველაზე მთავარი არხი ჩემთვის რა. მეტის შექმნას არ ვაპირებ რა, რა ვიდეოებსაც გადავიღებ და დავდებ, ყველა ვიდეო დაიდება აქ. მაქსიმუმ სტრიმების არხი შევქმნა რა, სადაც ლაივებს გავუშვებ. მაგრამ ეგეც მეეჭვება. სავარაუდოდ აქ გავუშვებ ლაივებს. ეხლა დაგემშვიდობებით, თხოვნა მაქვს ვიდეოს ბოლოს, რომ გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოირჩეთ ჩემი დადებული ვიდეოები ჩემს არხზე. ეს ვიდეო ეხლა დამონტაჟდება, დაიდება და შემდეგ ვიდეოს დაელოდეთ. შემდეგ ვიდეო დაიდება სადღაც ორ შაბათს, სამ შაბათს რა. მაქსიმუმ სამ შაბათს დაიდოს. ნახვამდის.